ცოტახნის წინ დასრულდა ბიუროს ხდომა აჭარის უმაღლეს საბჭოში. ერთ-ერთ პირველ საკითხად ხდომაზე აჭარის სავაჭრო სამრეწველო პალატის შესახებ აჭარის კანონში ცვლილებები განიხილება. Ბიუროს დღის წესრიგიდან დეპუტატების გადაწყვეტილებით ამოიღეს მაუწყებლობის შესახებ კანონში ცვლილების განხილვის საკითხი, რადგანაც საკითხის მოხსენებელი გიორგი მასალკინი ხდომას არ ესწრებოდა. დღესვე დეპუტატებმა 19 ნოემბრის ხდომის დღის წესრიგი განსაზღვრეს. Ეგრეთ წოდებული შემოლაწვნება, რომ მეც ამ ჩაუტარებიან არსებით დასვნა.